როგორ დავიმსახუროთ ადამიანების სიყვარული? სიცივეში როდისმე დაგიძინიათ? აი ძალიან რო ცივა. ხო და ნახე საყვარელო რა ხდება? როგორ დავიმსახუროთ ის, რომ ჩვენმა საბანმა გაგვათბოს? იცი როგორ უნდა დავიმსახუროთ? რომ ჩავწვევით, ჯერ ჩვენ უნდა გავათბოთ ის საბანი. თითოეულ ადამიანს 36 გრადუსი ტემპერატურა ხო აქვს? აფთიაქებზე არ შეგიმჩნევიათ 36 და 6. როგორ გაგვათბოს ამ საბანმა? ჯერ ჩვენ უნდა გავათბოთ ჩვენი სითბოთი. და მერე მთელი ღამე ის საბანი ჩვენ გაგვათბოს. ადამიანების სიყვარული როგორ დავიმსახუროთ? ჯერ ჩვენ შევიყვაროთ ისინი და არავის არ ვთხოვოთ, რომ უყვარდეთ ჩვენ. ჩვენი ღირსება ეგ არის, რომ ჩვენ გვიყვარდეს და შენ რომ გაათბობ მის გულს, არა შენი მისადმი სწორი დამოკიდებულებით, სითბოთი, სიყვარულით, მერე ისიც სითბო დაგიბრუნდება უკან. საბანი ჯერ შენ უნდა გაათბო და მერე თვითონაც გაგათბობს. ადამიანიც ეს ჯერ შენ უნდა გაათბო და მერე ისიც თბილ სიტყვას გეტყვის. შენ თუ შეაგინებ, არ არის გამორიცხული იმანაც შეგაგინოს. მაგრამ ადამიანი თუ შენ ცუდ სიტყვებს გეუბნება და შენ მაინც ტკბილ სიტყვას ეტყვი, იმას შერცხება და ვეღარ გეტყვის ცუდ სიტყვას. ესმით? აი ესე შევეცადოთ, რომ შევაყვაროთ თავი..